Mal George, mal gestern mit dem Problem. Gibt es von Italien sehr interessante Themas, musikalische, gamazlierebilis, tabalisuchis, gamazlierebilis, შესახებ, რომელიც შექმნილია ძველი საბჭოთა ფერადი ტელევიზორის ნაწილების გამოყენებით. მართალია ბევრი თანამედროვე აუდიო მოყვარულისთვის ეს გამაძლიერებელი სათამაშოა, რადგანაც მის სიმძლავრე 4.5 ვატს ძლივს აღწევს. თან მაღალ სიმძლავრეზე დამახინჯების კოეფიციენტი საკმაოდ მაღალი აქვს, სადღაც 10%-ამდე აქვს. თუმცა რადიო მოყვარულისთვის საკუთარი ხელით მსგავსი საინტერესო მოწყობილებების შექმნა ეს სპორტული ინტერესი უფროა. ესე იგი, გამაძლიერებელი აგებულია საბჭოთა აუდიო მიკროსქემის აუდიო გამაძლიერებელი მიკროსქემის K174UN7-ის ბაზაზე. ეს პლატაც პრაქტიკულად ეკუთვნოდა აუდიო გამაძლიერებას, ხოლო ზედ უამრავი დამატებითი არასაჭირო რაღაც იყო, რომლებიც მთლიანად ამოირჩილა. ყველა ელექტროლიტი შემოწმდა, გამოიცვალა, დადგა ხარისხიანი ელექტროლიტი, რაღაც დეტალები კიდევ შეიცვალა. მიკროსქემა შევცვალეთ, მანდ ხარისხიანი ახალი დავაყენეთ, მუშა და აუცილებლად თერმოპასტა გამოიცვალა რადიატორზე, რომ არ გაცხელდეს. ხმის რეგულირებისთვის დავაყენეთ ეგეთი ცვლადი რეზისტორი, ეს არის 47 კილოოჰმზე, რომელიც სქემის მიხედვით შევერთდა შესაბამის ადგილებში. ეს სქემა ეს არის აქ. აიცა, გიჩვენოთ. ამ სქემის მიხედვით არის შექმნილი. უამრავი სქემა ამ თემაზე, ესე რომ ინტერნეტში, ასე რომ თავისუფალ წვდომაში პრობლემა არ იქნება, თუ ვინმე გადაწყვეტს მის გამეორებას. კვების სახით კვებას ვაწვდით, აგერ ჩვენი ხელნაკეთი ლაბორატორიული კვების ბლოკით. მიკროსქემა იკვებება 3.5 ვოლტიდან დაწყებული 18 ვოლტის ჩათვლით, თუმცა იდეალურ პარამეტრებს, მაქსიმალურ სიმძლავრეს, მინიმალური დამახინჯებით იძლევა სადღაც 15 ვოლტის დონეზე. შესაბამისად 14.5-15 ვოლტს ვაწვდით ამ ჩვენი კვების ბლოკით და მშვენივრად გრძნობს მიკროსქემა თავს. შემავალი სიგნალი ესეა ორგანიზებული და შეერთებული მაქვს ტელეფონზე. ასეთნაირად ეს მიკრო აუდიო ჯეკი გვაქვს გამოყენებული და აქაც ესე კუსტარულად გვაქვს მირჩილული. გამომავალი სიგნალი ეს წითელი და შავი კაბელია, რომელიც ამ ეტაპზე შეერთებული გვაქვს ესეთ ტელევიზორის, ასევე ტელევიზორის დინამიკზე, რომლის პარამეტრებსაც გიჩვენებთ. 5 ვატიანი, 16 ომიანი. საერთოდ ეს გამაძლიერებელი მუშაობს 4-8 ომის მქონე დინამიკებზე. მეორე გვაქვს აგერ 8 ომიანი, 8 ომი წინაღობა, 5 ვატი. და ეს კომპლექსი არის უკვე 4 ომიანი, სადღაც ჰქონდა ბირკა. Вообще, 4 ომიანია. შევადარებთ ახლა ხარისხს, რომელ მოწყობილებაზე როგორ რა ხარისხით იმუშავებს, დამახინჯება სადმედი იქნება. აქ ჩავწერთ მოწყობილება. შეერთებული გვაქვს ჯერ ამ 16 ომიან დინამიკზე, 5 ვატიანზე. ჩავწერთ კვების ბლოკი. ჩაერთო 14.2 ვოლტი. ჩაერთო ტელეფონი. ინ ჩაერთო მუსიკა საავტორო უფლებების გარეშე. გესმით ალბათ დამახინჯება.
გაუწიოთ ხმა. დაიწი. გაუწიოთ. ბოლომდე ქონდა საწეული ხო? ისე დაუწიეთ ბოლომდე, ისე აუწიეთ ბოლომდე. ბოლომდე აუწიეთ და ისე შევადაროთ ერთმანეთს დამახინჯების ხარისხი. ხმა მართალია მაღალი არ არის. პლატაზე დგას სიმძლავრის შემზღუდველი რეზისტორები. ერთი რეზისტორი აქ დგას კვებაზე და მეორე რეზისტორი დგას შემავალზე აქ. ეს ორი სიმძლავრე შემოსული რეზისტორი, თუმცა ამოვიდოთ და პირდაპირ შევერთებთ, ხმა მოიმატებს, თუმცა შესაბამისად მოიმატებს დამახინჯებას. არკი. ახლა გადავერთოთ შემდეგ დინამიკას. გადავერთვები ერთხელით მოხერხებელია, გადავერთვები და გაჩვენებთ. Ragir. შევცვალოთ მუსიკა. აი, უკვე ისმის დამახინჯება. ბასების დასასრულს ბოლოს. გადავერთვებით ახლა ამ დიდ ნაკრებზე, დიდი საბჭოთა ტელევიზორიდან აღებულზე და ნახოთ როგორ ჟღერს ეს დიდი მონსტრი. Ну, в общем, Wi-Fi что-то сейчас. Что-то когда вохуют, наход. Да, музыка еще купила.
ცოტა ხანს დავტკბეთ და ამის დავასრულოთ ჩვენი ვიდეო. რაი ჩანს იქ ამ პერიმეტრზე მოხმარება როგორ იცვლება. ეს იყო ის ფენებაც მინდოდა კითხვის შემთხვევაში შემეთმიანეთ კომენტარებში თუ რამე შემიძლია დახმარება დაგეხმარებით მადლობა ყურადღებისთვის.